მოგესალმებით მეგობრებო. როგორც იქნა ავედით 50 ხო რა 150-ის ფარგლებში გამომწერის და ახლა გავდივართ მაინც დილით რა. რა ვიცი, რაღაც ეშინია რა. მეგობრებო, ეს ის ადგილი იყო რაღაცას მიყვარს. მაგენ გვახედი. მარიამს გახედე, ხო, მარიამს გახედე. მეგობრებო, აქ ფანტას აგიდი და შეგვიძლია მარიამს გახედე, ხო, მარიამს გახედე. მოკლედ მეგობრებო, გადავთარგმნით ეს ყოველივე და გავიგეთ, რომ ეწერა, რომ ანუ რა მოხდება თუ რიუკი ისევ მოიწყენსო და ChatGPT-მა მოგვიგდო ეს, რომ ვინ არის რიუკი, ეკუთვნის შინაგამის საყვარელს, აქვს შავი ფრთები და საშიში გარეგნობა, უყვარს ვაშლები, ძალიან ხშირად ერთობა ადამიანის ყურებით, ანუ ეს არის სრული შოკი მენა, ანუ და კარების უკან გადახედე. Those who break the rules are some გველი არა ის. კი რა, ისე ლენტაში აღარ. კარების უკან გადახედე. კარების უკან არაფერი არა. ეს წავიდეთ ლაბირინთი არის. აუ რა მეკიდე გავაკეთოთ რა. ძალიან მოწევა შეიძლება. ოკეი. მე მინდა მაგის საბუთები არა მიმართა. არ გადაუხებს. Others who break the rules are some რომ ჩვენები არ ეს ხატი. რა კაი ხატია. ნახე რა კაი არის. რა მშვიდობა. ეს მოწყობი. ეს რა არის? ეს რა არის? ჩემს ისე არის. ეს არის. შუნდით ნუ რა კაი მოლაპარაკობ. ნახე. აგერ მილი. ეს რა ძალიან დაკეტილია. ეს რამები? ესეც არაფერი. ნახე აგერ ადამიანი იქნება ჩემო. ახლა ყველგან არის გაბურჭებული კედელი. ჰოსპიტალ. ჰოლა ჰოსპიტალ არის საავადმყოფო, in hospital, ანუ ნახე. ოჰო, ვიღაც. წამო, უკან, წამო, მორჩა. მეტი არაფერი. მეგობრებო, ძალიან სასარგებლოა ეს ამბავი რა. ძალიან საშიშია. ეხლა რო არო ქვევით ადგილი რამენაირად გავიგოთ. ნახე, იქითა კარები ხო იცი? რაღაც კარები და მან დაწერია is dangerous. რანაირად ვერ გადავიღი რა. ჯანდება დაიაღე დებილი რა. ორთი გადამიტა გამოფერა. რა აგერ რაღაცა ხდებოდა. დედა